Hayır abi, tamam. Bak, bu kaç yerdi? Bu kaç yerdi? Არის პატრიოტები და ესენი პოლიცია. არ პატრიოტები რანა ორგანიზაცია არის? ქართული ძალები. ანუ პარტია არის თუ მოძრაობა? რა ხდება და რა შეიძლება? ნუ აბა, მაგრამ თურქი თურქიზაცია. არაფერი არ უშვებდა მუსავაზე უნავდეთ და არაოდა თუ ეს გეგმა იყო უბრალოდ დაიჭირე ვიღაცა გასაგზანება რომ დაარქვეს კი არ გაუშვათ იქით მუსავაზეო თუ იქ ხო მოდიოდნენ ალბათ იქ არ დაიჭირე ამდენი ხანი ეს განა რაღაცა მიამწვი ეს ის სამგერ გამდენო ხალხი ხდება. ვიღაცამ გამოდა დასა. და აბი გამოდენია. და იმაში ვერ მოხდება. კი, მოხდა და რა. უფრო რატომ მიყავს უფრო და ისე ჩააგდეს. ისინი თან მოდიოდა ის მანქანა და დაეჭირა. საქართველოს დაუმანიურებს საქართველოს ქურთი თურქების როა ეს აი გარდა